გამარჯობა, მე ქეთი ვარ და ეს ზუმერის გადაცემის მეორე ეპიზოდია. ამ გადაცემაში ძალიან პრაქტიკულ, ჭკვიან და საინტერესო ტექნიკას გაგაცნობთ, რომელიც ყოველდღიურობას შეგემსუბუქებთ და დროის დაზოგვაში დაგეხმარებათ. დაგვალაიქეთ და დაგვასაბსკრაიბეთ და თუ მაინც და მაინც თვალი გვადარეთ TikTok-სა და Instagram-ზე, რადგან საფუძვლიანი ნიჭი არსებობს, რომ ზუმერული პრიზები გადამაშთება. ასე, დღეს გადაცემაში მოვიწვიეთ სამზარეულოს ჭკვიანი ტექნიკა. ჩაიდნები, ბლენდერები, თერმოსი, სასწორი და კიდევ სხვა smart gadget-ები. და ჩვენი პირველი ნივთია შეაომის ელექტროჩაიდანი, რომელიც შეიძლება ერთი შეხედვით ძალიან ჩვეულებრივი ელექტროჩაიდანი გეგონოთ, მაგრამ სინამდვილეში არაჩვეულებრივია, რადგან პირდაპირ აპლიკაციას უკავშირდება, საიდანაც შეგიძლიათ მართოთ მისი ჩართვა, გამორთვა და ასევე ტემპერატურა. ზოგიერთი ნივთიერება მაღალ ტემპერატურაზე სასარგებლო თვისებებს კარგავს. ამ შემთხვევაში გრადუსის რეგულირება ძალიან გამოგადგებათ. მაგალითად, თუ წვანე ჩაის 80 გრადუსამდე გავაცხელებთ, ის გაცილებით უფრო გემრიელი იქნება. ჩვილისთვის საჭმის მომზადებაც ძალიან გაგემარტივდებათ. ჩვენი შემდეგი სტუმარი შეაომის ჭკვიანი თერმოსია, რომელიც ზამთარში განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი ნივთია. ეს თერმოსი დერმას ბრენდისაა, რომელიც შეაომის ეკოსისტემის ნაწილია და მომხმარებელს ძალიან ხელმისაწვდომ ფასად სთავაზობს smart ტექნიკას. ეს ჭკვიანი თერმოსი რამდენიმე საათის განმავლობაში ინარჩუნებს ტემპერატურას. შეგიძლიათ თერმოსშივე გააცხელოთ ყავა ან ჩაი და ისე გახვიდეთ სახლიდან ან ოფისიდან. ამ ეკრანზე მიუთითეთ სასურველი ტემპერატურა 40-დან 90 გრადუსამდე და წყალი რამდენიმე წუთში გაცხელდება. ისე დასაკეცი ჩაიდანის წამოგიღეთ. თუ ყავის გარეშე შენ არ ხარ, მაშინ ამ ზომის და ასეთი კომპაქტური ჩაიდანი ძალიან მნიშვნელოვანია. მოგზაურობის დროს შეგიძლია უბრალოდ ჩემოდანშიც კი ჩააგდო. ამას ახლავე დაგვიმტკიცებთ. შემდეგი სტუმარი ჭკვიანი სასწორია, რომელიც ინგრედიენტების სასაწონად გამოგადგებათ. უკავშირდება აპლიკაციას, სადაც შეგიძლიათ შეიდახოთ ინგრედიენტების წონა და ასევე სასურველი რეცეპტები. ამ სასწორს სულ ერთი ღილაკი აქვს ჩასართავას და წონის გასანულებლად. ახლა კი მინი ბლენდერების სტუდიაში. ეს ორი მოდელი ძალიან პატარა, მსუბუქი და სწრაფია. სამსახურში მოგზაურობისას ან ვარჯიშისას შეგიძლიათ სულ რამდენიმე წამში თქვენთვის სასურველი სმუზი დაიმზადოთ. დერმას ბრენდის საჭმის დასაკუთმაცებელიც გვაქვს, რომელიც ხავს, ნიორს, ბულგარულს და მსგავს ინგრედიენტებს ერთგვაროვნად დაკიჭრით. და ჩვენი ფავორიტი გაჯეტიც უნდა გაგაცნოთ, პილპილის ელექტრონული საფქვავი, რომელიც ინტენსიური გემოსა და არომატის შესანიშნავად საუკეთესოა. ღვინის მოყვარულებისთვისაც გვაქვს ნივთი, რომელიც მათ ძალიან გამოადგებათ, ელექტროსახსნელი. შეაომის ეს მოდელი იდეალურია მათთვის, ვისაც ღვინო უყვარს. დღევანდელი ჩვენი გადაცემა ნელ-ნელა დასასრულს უახლოვდება, ამიტომ ამ ბოთლს აქვე გავხსნი. დღეისათვის სულ ეს იყო. დაგვიწერეთ კომენტარებში, რომელი გაჯეტების განხილვა გსურთ შემდეგ გადაცემაში. მანამდე კი ძალიან უცნაურ ნივთს განახევთ, რომლის ფუნქციასაც და დანიშნულებასაც არ გეტყვით. დაწერეთ კომენტარებში თქვენეული აღწერა და ზუმერის ადმინის ფავორიტი ჩვენგან საჩუქრად მიიღებს აი ამ ელექტროსასწორს. დროებით!